კიდევაც ხომ მოგესალმებით მიტრიშე ოპირაპირა თეში და ქალბატონი ნუნო დუღაშვილი შემოგვერთა დიდი მადლობა მოგზანებისთვის და ძალიან მიყვრის რომ ამ შემთხვევაში თქვენს დაზარალებულის პოზიციაში გძანდებით და არა ერთხელ მართალია მაგას მეც დაგეთანხმებით მაგაში მაგრამ ასე როგორც თქვენ იცით რომ მე სარჩელი შევიტანე და არა ეს არ მომიწია მან უბრალოდ აი პირველი შემთხვევა მოკლედ გეტყვით რა შეიძლება იყოს საქმე ჩემი სიმღერა ერთ-ერთმა მომღერალმა წაიღო კონკურსზე ევროპაში მე მგონი მოლდოვაში იყო ხო ეს კონკურსი გამოცხადებული იყო საუკეთესო სიმღერაზე კონკურსი მიაქცია ყურადღება არა შემსრულებელზე არამედ სიმღერაზე აი ეს ჩვენთანაც ხშირად არის ხოლმე არეული ერთმანეთში და მომღერალმა მიიღო ჯილდო ეს პრესაში გამოცხადდა ჩვენთან სიმღერა მაიღო პირველი ადგილი ევროპაში არა მომღერალმა არამედ სიმღერამ და მომღერალმა კი აიღო დაინაწილა ტაჯიკი მომღერალთან ერთად მესამე პრემია ეს გათავდა აი სიმღერა ქონა წაღებული მე არც ვიცოდი ესე წაიღო და არც არაფერი პრეტენზია არ მაქვს იმიტომ წერო ნა იმღერო მე ძალიან მიყვარს თუ წაცხები მერიან მაგრამ ხო ეს ტელევიზია დაიგე მეც ტელე დამირეკეს ნუნო შენ რაღაცა ახალი დაგიწერია უმეტეს თქოს რომ ვიღაცამ გააორკესტრაო ჯერერთი მე ძალიან კარგად ვიცი რა ნაირად უნდა დაიწეროს ორკესტრისთვის და ამას ორკესტრი ჭირდება თუ არა ესეც ვიცი არც ეს მკითხეს ნუ რა კი ესეთი საუკუნე დადგა ასე ჩარევა შეიძლება სხვის შემოქმედებაში და თვითონ თავის შემოქმედი რო გონია რაღაცა მაინც უნდა მკითხოს მე გემოვნებას მე მაგ სწორე ხაზზე დავაყენო გემოვნებას ხო და ეს ნუ არაფერი მაგაზე არაფერი არ გამოვთქვი უბრალოდ სიმღერა მაიღო პირველი ადგილი და იქ გვარი არ გაჭაჭანებულა ჩემი საერთოდ გვარი რომ გაჭაჭანებულიყო ბოდიში თამ სიტყვას ციტირებ ახლა გექნებოდათ იგივე პრეტენზია იცით რა არის არა ახლა გაგიკვირდება თუ ეს თქვა მე ისეთ პერიოდში ვარ გაზრდილი რომ არ ვიყავით ესე გადარეულები იმ ჰონორარის ასაღებად იმიტომ რომ არასოდეს არ გვეკარგებოდა ბავშვი რო ვიყავი სტუდენტი და წერდი მუსიკას მაშინ ვიღებდი ჰონორარს და არ შემაწუხებდა ასე ეს იყო პატი მოყარება იქ ქართული. იცით რომ რატომ უნდა გამოცხადდეს ევროპაში ყველაზე უკეთეს სიმღერა და მე ამის შესახებ არც შემითახმენ, არც ვიცი, არც არაფრით დიპლომიც კი არ შემხვდა გესმით. მე არ შევეხები ხა მომღერალს ის ძარნეული გოგონა ცოტა და არც იცი სამდენი და შეიძლება მე ვაპატიო, მაგრამ აი მესვეურებმა ვინც გაუშვეს, ვინც ეს ყველაფერი იცოდნენ და მე მე ცოტა გაბრაზებული დავეტაკე ჩემ საყვარელ ორგანიზაციას, აი უფლებათა დაცვის დეპარტამენტს ლარა თულბრათ მშობენ ახლა მე არ მია თუდად გამომივა აქვე ბრძანდება ბატონი გიგა ძალიან გულთან მიიტანეს ახლოს ძალიან ბატყობდი მე და მე თვითონ შევწუხდი ამის გამო გადაგიხადეს რაიმე კომპენსაცია გადაუხადეთ არა ამაში არ არის საქმე კომპენსაციაზე ლაპარაკი არა გეტყვით მე გეტყვით იქ უარესი ხდება ვიდრე ჩვენთან ეტყობა იქ არისო გათვლილი ჰონორარი ავტორზე სიმღერაზე კონკურსია ბატონო კონკურსზე არისო კონკურსი სიმღერის კონკურსია და საუკეთესო სიმღერის აქ არ ყოფილა საუბარი ჰონორარზე უბრალოდ ჩვენ შევძელით ის და საბოლოო ჯამში გამოვიდა ისე რომ ის დანაკარგი რაც ჰქონდა ქალბატონუნოს ანაზღაურდა სხვა კუთხით ანუ მორალურად რომ ეს ადამიანები საბოლოო და ეს მისთვის უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში იმიტომ თან არც ყოფილა აქ ჰონორარზე საუბარი არც ქალბატონუნოსგან და არც იმ კონკურსის ორგანიზატორებს ხო სხვა თემაზე იყოს თუმცა მეორე შემთხვევაც ჰქონდა ქალბატონ მეორე საინტერესო მაგრამ ერთი თვით კონკურს თემას მინდა დავუბრუნდე ბოდიში სამივეს გეკითხებით მე როგორც ვიცი შეიძლება ძალიან ვცდები მე რომ წავიდე კონკურსზე სამღერად მე შემიძლია დავუკითხავთ ნებისმიერი კომპოზიტორის სიმღერა გავიტანო და ეხლა შეიძლება მე არ უნდა დავეკითხო მას ეს ისტორია თუ ეს სწორად გიგულდა. არა. მანამ ცოცხლები ვართ, არ არის სწორად და როცა აღარ ვიქნებ. როცა ცოცხლებიც აღარ არიან, მათი ოჯახის წევრები არიან, სადაც კონკურსი, არა. კონკურსი, არა. არა. იცით როგორ არის ნაწილობრივ მართალია? ეხა ეს ქართული კონკურსები რო არის ძალიან ბევრი, ყველა იქნება. ნაწილობრივ მართალია, ეს არის მართალი იმიტომ, რომ კონკურსზე როცა სრულდება სიმღერა, კონკურს ორგანიზატორი ამ სიმღერის შესრულებისთვის იხდის საავტორო ჰონორარს ჩვენი ტიპის ორგანიზაციაში. ანუ ეს ნებისმიერი ქართული კონკურსი იხდის? ნებისმიერი, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ნებისმიერი ქართული კონკურსი, ქართული კანონია რეგულირებული კონცერტი, ნებისმიერი ქართული ფესტივალი და ასე შემდეგ იხდის საავტორო უფლების ჰონორარს ჩვენ ორგანიზაციაში და ჩვენი ორგანიზაციის შემდეგ მიმშობით უკვე ავტორებს უნაწილდება. ამიტომ არ არის წინასწარ შეთანხმება. აა, იმიტომ რომ ბევრი წლის ვიკითხე მე და მითხრეს რომ კონკურსზე შეიძლება იმღერონ ნებისმიერი და აღარ იმღერებ ნანიკოს. არა, იმღერონ ერთია, მაგრამ იმღერონ ჰონორარის გადახდის პირობით. გასაგებია. და არა უბრალოდ იმღერონ. და აი რა შეიძლება მეორე შემთხვევაში ქალბატონო იყოს ერთ-ერთი მას
დავამატებით, აი პირველ შემთხვევაში არ არის აუცილებელი რომ ავტორთან შეათანხმოს ეს საორგანიზაციო საკითხი, მაგრამ აი შესრულების თუ არ არის დაბეჭდილი ნაწარმოები და გამოტანილი, რატომ უნდა დილეტანტის გზით წახვიდე ეს ნაწარმოები დაწერილი ავტორის მიერ, აუ საავტორო უფლებით, ნუ საავტორო უფლებაზე არ ვლაპარაკობ, პროფესიონალის მიერ დაწერილი და შენ მიგაქვს და დილეტანტურად რატო გიტარაზე უნდა დაიწერო? ეს არ არის სწორი. ანუ ეს სიმღერა რომელიც ერთ-ერთ ქართულ სერიალში იყო გამოყენებული, ხო? არა, ეს ძველი შევასწორე მე თქვენი საუბარი ხო? და კონკურსის შემთხვევაში მე თქვენთანაც იმართება, ეს უბედურება, აქაც ჭირს რომ იმართება სიმღერის კონკურსი. აი ბათუმზე მაგალითად სიმღერა იყო წლების წინ. მომღერლებმა მიიღეს ყველანაირი პრემია, ყველანაირი აღიარება, ყველაფერი და არც ერთი ავტორი არ გაითვალისწინეს. ვერ გავიგეთ ესე იგი, ეს უნდა იყოს ძალიან გარკვეული საავტორო კონკურსია თუ შემსრულებელი. მე დიდი მედი მაქვს დღეს მივა ინფორმაცია. ეს აღარ მომდენა. ეხლა მე აი ამ საკითხს რა თქვენ გაინტერესებთ. ისიც ასე მოხდა, ისიც სპექტაკლში გამოიყენეს ჯემი მუსიკა. ძალიან გახმაურებული სიმღერა, რომელიც მე სრულებით არ მიყვარს და ცუდად გამომივა ეხლა ეს. იმერეთის ნიავო ყველა მიცის რო არის ავტორის და ყველა მღერის და მე გაკვირებულიც ვარ მაგით, იმიტომ რომ გაცილებთ უკეთეს სხვა სიმღერები მაქვს და ისინი ესე არ მოედო ქვეყანას. დაი წარმოიდგინეთ თქვენ რა ადამიანი რომელიც ემსახურება ხელოვნების სფეროს, როდესაც პრეტენზია აქვს ავტორობაზე და არ ვიცი ახლა მე არ ვიცნობ იმ ჯგუფს რომლებმაც გააკეთეს თურმე მშვენიერი სერიალი, რომელსაც არ უყურებ მე სერიალებს და არ ვიცი, მაგრამ დამირეკა ქვეყანამ რომ ეს ფილმი, ეს მუსიკა, სიმღერა გამოყენებულიყო ერთ სერიალში. მე სერიალს უყურებდი როცა თამაშობდა თაკო გაჩეჩილაძე, ძალიან ყველა მიხთარა სერიალზე საუბარი. ხო და მე აღარ მიყურებია და თურმე ჩემი სიმღერა გამოიყენეს და ეს ისე მიიტანეს გულთან საავტორო უფლებაში რომ მე ვიცი სიამონებდა კიდევაც, იცით, აი აღარ მე თვითონ აღარაფერ შენიშნას აღარ ვაკეთებდი, გზამივეცი და ასპარეზი. ანუ გიგას კი არა, გიგამქნა ყველა. მე არასოდეს არ ვიცი. როგორ იყო ქალბატონმა ნუნუ მოგმართა ჩვენ ამ ხოვნით და ჩვენ რა თქმა უნდა რაც კანონით იყო გათვალისწინებული ის გავაკეთეთ. და ამ შემთხვევაში სერიალის კონფლიქტი არანერი არ ყოფილა. ამ სერიალის მესეურებმა გადაიხადეს დადგენილი საზღაური. მაგრამ მეორედ გადაიხადეს დადგენილი საზღაური. ერთი ჭამადა სექსი იყო კინოფილმსაც, იშხნელების სიმღერები იყო გამოყენებული. ეს პირველი შემთხვევა, როდესაც მაშინ ხო ეს მიკურს მეორეთ რო დაუშვეს. კეთოთ ახლა ევროპაში რო გაიგო სადღაც მღერია შენ სიმღერას. ნუ ე მოკრაყური. იცი რა, ცოტა რთული იქნება, იმიტომ რომ მაშინ ჩვენი ავტორთა საზოგადოება უნდა დაუკავშირდეს, ანუ გემასთან ხო ვართ გაწევრიანებული. ანუ იქაც უნდა მყავდეს იურისტი, ცოტა უფრო ძვირი სიამოვნება არის ალბათ ზოგადად. ეს ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენი ტიპის ორგანიზაციების ხიბლი სწორედ მაგაშია, რომ ყველა ქვეყანაში არსებობს ჩვენი ტიპის ორგანიზაცია და ერთმანეთთან იმდენად კიდრო კავშირი გვაქვს რომ ვაკონტროლებთ, ანუ ჩვენ შეგვიძლია მათი მეშვეობით ვაკონტროლოთ მათ ქვეყანაში არსებული მდგომარეობა. ანუ სივრცე გიჭიროთ ხელში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი საკმაოდ პასუხისგებლობით ეკიდებიან ნებისმიერ შემთხვევას. ხო, მაგრამ კი გაბრო, ღმერთმა დაიფაროს, თქო ეგეთი შემთხვევა იყოს ჩემს პრაქტიკაში, მე მინდა არ მინდა უნდა დავიქირაო იურისტი იმ კონკრეტულ ქვეყანაში. უკვე ეს ბევრი ნოლები შეხარია. უკვე ცოტა თუ არ თულდება, მე არ არის რაღაც ასე, მე მომდიოდა აი მაშინ ერქვა ვაპი და მოსკოვიდან იყო და მომდიოდა უცხოური ქვეყნები და ამერიკიდან მაგალითად ხშირად მომდიოდა იქ. ძალიან კარგია თუ კი ესე ხდებოდა და პანტიმბროვის რეკლამის ამბავი როგორ დასრულდა? კახაცის კარტის სიმღერა მოკლედ თუ შეიძლება? ძალიან მოკლედ. მაგრამ მაყურებელს ვეტყვი რომ იცოდეს რა ხდება, კახა სიმღერა აიღო და პანტიმბროვი ძალიან ცნობილმა ბრენდმა გამოიყენა მისი ეპიზოდი რეკლამაში, რომელიც სოფლიო მასშტაბით რეალებდა. ამაზე ჩვენ ჩავატარეთ, შეიკრიბა საბჭო და დაადგინა რომ ეს ნამდვილად მისი სიმღერა იყო, იმიტომ რომ მან გამოთქვა პრეტენზია რომ ეს არისო კახა სიმღერა. შემდეგ ეს დასკვნა უკვე წაიღო კახამ ლონდონში, სადაც კერძო კომპანია დღეს უკვე მიყავს საქმე იქით, რომ კერძო კომპანიამ გადა ხდევინოს პანტიმბროვის. ანუ კახა დღე-დღეზე მილიონერი ხდება როგორც გავიგე. არ ვიცი ზუსტად თანხა რამდენია. ასე რომ იოცნებეთ რომ სადმე ევროპაში, ამერიკაში თქვენი რამე გამოიყენონ. იმიტომ რომ აქ უკვე გიგადადგება ჩვენ სადარაჯოზე, ხო? გადაცემის შემდეგ ნაწილში დიზაინერი ნინო ჩუბინიშვილი შემოგვერთება, რომელსაც ვერ სხვა პრობლემა აქვს, ვიდრე უფრო რთული, ასე რომ დაგველოდეთ, დაგიბრუნდებით მასთან ერთად დროებით.